Nachher der Karriere? Olda oritrisch adam da oa kamarum. Olda. Da Marto kina schrom obde. Marto kina schilo ojachim kono dedam tinim kamda. Da muli. Stavlovda. Imat abat chovrabdi Marto kina kali. Arz katsi iqo ojachi aravin. Gmert mami tzotkhlo shvili shvilebim qavshilo. Totkhmeti shvilta shvili. Ori shvilta shvili shvili. Shen shemogevle shen. Ori tsleti iqo didi chis. A ori tsleti. Kargi meulem qamda. Kargi. Ori shvili da. Akoni tnam chara bich. Noi. Gogo chada bich. Dress ჩვენ ვიმყოფებით სოფელ შავშუებში მარო ჯიოშვილის ოჯახში, რომელიც გახდა 100 წლის. ჩვენ გვაქვს შინმოვლის პროგრამა ამ სოფლებში, მაგრამ ქალბატონი მარო არ ყავდა შინმოვლაში, რადგანაც ოჯახი უვლის კარგად და არ მოუმართავს ჩვენთვის დახმარებისთვის, მაგრამ ჩვენ რო გავიგეთ, რომ 100 ყველაზე ხანდაზმული არის ქალბატონი ამ სოფელში, ხო, მარტო და ამიტომ გადავწყვეტეთ ეს სიურპრიზად გაგვეკეთებინა და გაგვეხარებინა. გაიხარეთ, შე რო გაიხარეთ. ამ ოჯახის ზრდალი ვარ მე ძირითადში. ხო, შვილები მე მყავს 4. ორი ვაჟი, ორი ქალი. ქალვაჟი არის აქა და ქალვაჟი უფაში, ბაშკირეთში არის, იქაც ცხოვრობენ. ეხლა ჩვენები ყოველ წელს ჩამოვდიან. აი წელს არ მოხდა, რომ ვერ მოხდა, არ ჩამოვიდნენ, თორე დანარჩენ ყოველს მოდიან. და ისინი მეორეები აქვე არიან და როცა უნდათ მაშინ მოვიდნენ ისინი. ეგ პრობლემა არ არის. ძმე რუსეთში არიან შვილო, ჩემი შვილი შვილები ორი, ქალვაჟი. ბაშკირეთში. ბაშკირეთში. თავანთ ქმარშვილი, ცოლშვილითა, შვილო, ცოლშვილით. ჩამოალთო ახლა მპირდებიან მე გნახამ თუ და რა ვიცი. წელს არ ჩამოვდნენ თუ შარშანი იყვნენ. და მივმართავ ყველას, ვინც ჩვენ გვეწვია სტუმრად, მთელი საქართველოს მასშტაბით მოდიან, ძირითადად მაინც თბილისელები და გორელები მოდიან და მოაქვთ ჩვენს თავშესაფარში ჩვენი ხანდაზმულებისთვის საჩუქრები და ზუსტად იმ საჩუქრებიდან ანაკრეფი მთელი საქართველოს სახელით არის თქვენთან დღეს მოსული ეს საჩუქრები. არ გეგონოთ, რომ მე გიყიდეთ, არა. თელმა საქართველო მოგილოცა დღეს, მე მთელი საქართველოს სახელით მოვედი თქვენთან. ამ ეტაპზე შეუწყდა შეჩერება, შეგვიწყდა დაფინანსება და ბემსახურებით ისეთნაირად, რომ არ აქვს დაფინანსება და ჩვენ მაინც მანამდე წამლები პირველად იმომსახურების მედიკამენტებიც მიქონდა, მაგრამ ეხლა აღარ აქვს დაფინანსება და ვიჭირს. რავას დაგასწროს უფა, კიდე დიდ ხანს იცოდი. გაიხარე. იცოდი, გაიხარე.